თბილისის სამხრეთ-დასავლეთით მდინარე ვერეს ხეობაში ტყითმოსელ მთათა წიაღში შეფარებია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სავანე. იგი თითქოს დროითა და სივრცითაც მოშორებია წარმავალ ცხოვრებას. ყველაფერი ისეა, როგორც 1000 წლის წინათ, როდესაც აქ პირველად ფუძნდებოდა მონასტერი. ბეთანის მონასტერი 19 საუკუნის მიწურვამდე ფაქტურად დაკარგულად ითვლებოდა. Ის გადმოცემით ნადირობის დროს აღმოჩნდა გრიგოლ ორბელიანმა და ამის შემდგომ ეს იგი იწყება ახალი ცხოვრება, ახალი ეპოქა ბეთანიის ისტორიაში. Მისი ამ მონასტრის აღდგენის საქმე დაკავშირებულია მღვდელმონაზონ სპირიდონ კეთილაძესთან, რომელმაც 19 საუკუნის დასაწყისში ქართველი მეცენატების, ერისკაცების, ერის ჭირისუფლების, ასე ვთქვათ, მოჭინახულე ხალხის მხარდაჭერით დაიწყო მონასტრის აღდგენა. Სარწმუნოების უსასტიკესი დევნის 70-წლიან პერიოდში მონასტრებში სასულიერო პირებს ძალიან ავიწროვებდნენ. ბერმონაზონთა უმრავლესობა დახვრიტეს, გადაასახლეს. ცოცხლად დარჩენილნი კი უმძიმეს შეჭირვებასა და შეურაცხყოფას ითმენდნენ. მაგრამ უდიდესი განსაცდელის დროსაც ბეთანიის მონასტერი მდიდარი სულიერი ცხოვრებით ცხოვრობდა. აქ სულიერად კაშკაშებდა ლოცვითი კანდელი, ორი ბრძენი სულიერი მოძღვარი, განუწყვეტლივა ღურლენდა ღმერთს ლოცვა ვედრებას. აქ არასოდეს შეწყვეტილა სახმთო ლიტურგიის აღსრულება, ნათლობა, ჩვისწერა, ღვთის სიტყვის ქადაგება. აქ მდებარე აი ამ ორსართულიანი სახლის ნაწილი ზუსტად იმ პერიოდის ნაგებობაა და აქ იყო განთავსებული მაშინდელი მონასტერი. Საინტერესო მოვლენაა ისიც, რომ ამ პერიოდში, როცა ბეთანიის მონასტრის აღდგენაზე იყო საუბარი, თბილისში იმყოფებოდა ახალგაზრდა ყმაწული კაცი, რომელიც შემდგომში ჩვენთვის ცნობილია, ეხლა ბეთანიის უკვე წინამძღვარი წმინდა იოანე მაისურაძე ამხსარებელი, რომელიც 14 წლის იყო სულ რაღაც და რომ გაიგო ასეთი ამბავი ხდებოდა მონასტერი უნდა აღდგენილიყო, მან მისი მოგონებებში ასე წერია, რომ ფეხით გამოიარა თბილისიდან აქამდე გზა წვალებით ნახევრად მშიერმა. ბეთანიის შესახებ თითქმის არაფერს მოგვითხრობენ ისტორიკოსები, დუმს მატიანეც, მაგრამ მის წარსულზე მეტყველებენ ტაძრის ძველი ფრესკები, ქვაში ამოკვეთილი ჩუქურთმები და წარწერები, არქიტექტურის მკაცრი ფორმები, ყოველ ნაფიჯზე აღმოჩენილი ძველ მკვიდრთა ნეშტები. ოდესღაც მონასტრის ვრცელი ტერიტორია მასიური გალავნით იყო შემოზღუდული. ეში ახლაც შეხვდებით ქვიტკირის ლოდებს, მაგრამ ძველი სავანიდან მხოლოდ ღვთისმშობლის შობის დიდი გუმბათიანი ეკლესია შემოგვჭა, კარიბჭითა და დიდებული მოხატულობით შემკული. აგრეთვე წმინდა დიდმოწამე გიორგის მცირე დარბაზული ეკლესია, აგებული 1091 წელს და კოშკის თაღოვანი შესასვლელი, რომლის ზედა სართულში შესაძლოა სამრეკლო იყო. მეთხრამეტე საუკუნეში ვერეს ხეობაში ბეთანიის უძველესი მონასტრის მშენებლობას მამა სპირიდონ კეთილაძე შეუდგა. სწორედ მას მიებარა მორჩილა 14 წლის ერედველი ბიჭი ვასიკო მაისურაძე. ისიც თავდაუზოგავად მუშაობდა, არც ხელოსნები ინდობდნენ, ხანდახან სადმე ბუჩქის ძირას ჩამოჩდებოდა და თავის სისხლიან დაქანწულ ხელებს ასვენებდა. ბერმონაზონური ცხოვრებისკენ მიდრეკილი და სიწმინდის მაძიებელი ვასილი 1903 წლიდან ათონის მთაზე იწყებს მოღვაწეობას, წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სავანეში. უბრალოებით, ძმათა მსახურებითა და სათნოებით გამორჩეული ახალგაზრდა მოღვაწე ბერად მალე აღკვეცეს და წმინდა იოანე ღვთისმეტყველისადმი მისი უსაზღვრო სიყვარულის ნიშნად იოანე უწოდეს. წმინდა იოანე მათონზე 17 წელი დაჰყო. 1920-1921 წლებში სხვა ქართველ ბერებთან ერთად იძულებული გახდა დაეტოვებინა წმინდამთა. ბერძნებმა ქართველები სავანიდან ჯარს გამოაყრევინეს. ურჩულოები არ მოგექცევიან ისე, როგორც ბერძნები მოგვექცნენ, ყვებოდა მამა იოანე. მაშინდელი რუსეთის იმპერიას შემადგენლობაში ვიყავით ჩვენ, როგორც ვიცით, და მაშინ იყო ასეთი წესი ყოფილა, რომ საჯარისო პერიოდი რომ უწევდა ადამიანს, კენჭისყრის ფორმა ჰქონდა ამას და ვისაც ამ კენჭისყრაში ღებულობდა მონაწილეობას და ვისაც ზოგს უწევდა ჯარში მსახურება, ამ სავალდებულო მსახურების მოხდა ზოგს, ესე იგი სხვა ფორმით, და მამა ივანემაც ამ კენჭისყრაში, რა თქმა უნდა, მიიღო მონაწილეობა და სამხედრო სამსახურს არ ერგო და ამის შემდეგ ის მიდის ათონის მთაზე.
Атонис Мтазе, Мамайоне, Чудмайс, Искамо Башмо, Вацеопс, Ик Хеблюпс, Перобас, Та Самудело Харисасац. Шемдек, Канвитаребули, Молене, Биукве, Копилли, Русетис Империя, 6 октября, Революция, Мепис, Хелисуплебис, Тамхоба, Оджахис, Кацко, там Мепис, Шемдек, Игиве, Революция, Сакартолош, Кадмотана, да, Сети, Сеги, Ара, Эклесиури режим из Тамкареба, Мокмедепс, Радкваунда, Сазогардкоп, Картвел, эмиграция за 6-7 беребзитас. Атонис Мтазе, Рогорс Мамайон Иксенепс, Цалиан Ухешат Экцеоден, Машин Дели, Сеги Каури Хелисупални, Албат Самудолуебац, Таэс, Изулебули Хтебиан, Картвел, Картвели беребзитас, Умитеси Нацилео, Атонис Мтазе, Датоста, Матшорис, Мамайон, Чамуди Сакартош. Мама Иоанне განსაკუთრებული უბრალოებით გამოირჩეოდა. Მთელ დღეს შრომობდა, ედინა მხოლოდ ფიცარზე და მთელი ღამეები ლოცულობდა. Მასთან მყოფნი ვერ ხვდებოდნენ, როდის ისვენებდა წმინდა მამა, ან საიდან ჰქონდა მას ასეთი მხნეობა. Ღვთის უსასრულო სიყვარულითა და მოყვასისადმი უანგარო მსახურებით აღჭურვილი წმინდა მამა ყველანაირად ცდილობდა ღვთისა და მოყვასისთვის სასარგებლო ყოფილიყო მისი ცხოვრება. Мама Иоанне ხალხისადმი ყოველთვის საოცარ სიყვარულს იჩენდა. Საქართველოში დაბრუნებული мама Иоанне არმაზის მამათა მონასტერში დამკვიდრდა. Большевикури მთავრობის მხრიდან სასულიერო პირებზე ზეწოლის გამო აქ მაშინ მხოლოდ ერთი ბერი ცხოვრობდა. Ერთხელ ჩეკისტებმა მამები ტაძრიდან გამოიყვანეს და ხევის პირას დახვრიტეს. Მაშინ мама Иоанне მთელი ღამე ებრძოდა სიკვდილს. Ხევში გადავარდნილი ბერები სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩნენ. Цоцхал მკვდარი Иоанне სამთავროს დედათა მონასტერში მიიყვანეს. Сами თვე უვლიდნენ სამთავროელი დედები. Большевикури დევნის დროს мама Иоанне Майсурадзе ერთ-ერთთან ერთად მოღვაწეობდა არმაზის მონასტერში. Ისინი ღამით ბოლშევიკებმა გამოიყვანეს ღამით, ჩაიყვანეს იქვე არმაზის ხევთან და ზურგიდან ესროლეს, დახვრიტეს. Მათი ფიქრეს, რომ ორივენი გარდაცვლილები იყვნენ, მაგრამ მოხდა სასწაული. Ერთ-ერთი მათგანი თავში იყო დაჭრილი, ხოლო ღირსი мама Иоанне Иоаннес მარცხენა ფერჩი გაუარა ტყვიამ და იფიქრეს, რომ გული დაზიანებული იყო და გარდაცვლილი იყო, მაგრამ მოხდა ისე, რომ ის გამთენიამდე ებრძოდა სიკვდილს და მის დასაკრძალად ასულმა ხალხმა ფაქტიურად გადაარჩინა ის სიკვდილს, რომელიც მეორე ბერმა, ვინც მასთან ერთად დახვრიტეს, აიყვანა ეს ხალხი დასახმარებლად, რომ დაეკრძალათ мама Иоанне, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ის ცოცხალი იყო და ჩამოიყვანეს სამთავროს მონასტერში. Მერე ტიფი შეეყარა, ისევ გადარჩა. Ერთხანს მარტყოფში ცხოვრობდა, მაგრამ კომუნისტებმა აღარ დააყენეს. Мама Иоаннес საქართველოში ჩამოსვლა შეიძლება ერთი შეხედვით ღვთისწყალობაც იყო, იმიტომ რომ მაშინდელი საქართველოს მდგომარეობა უღვთების პერიოდში, უღვთების რეჟიმში იყო ძალიან რთული და მისი სახით უფალმა ნუგეში, დედაღვთისმშობელმა ნუგეში გამოუგზავნა ჩვენ ქართველებს, როგორც პატრონი და მომლელი და მოსიყვარულე мама. გამოჯანმრთელებული мама Иоанне 1924 წელს ბეთანიის მონასტერს დაუბრუნდა და მალევე წინამძღვრობაც გადაიბარა. Ამ პერიოდში უკვე мама გიორგი ხეიძე რაღაც ხირსის მონასტერში აღიკვეცა ბერად, ისა რაღაც პერიოდი მარტყოფის მონასტერშიაც იყო და არმაზიდან და უფროსად უკვე სამთავროდან გამოჯანმრთელებული мама Иоанне მოდის ბეთანიაში და უკვე აქ ხდება ამ ორი მამის ერთად, ესე იგი, მოღვაწობის დაწყება ქვეყნის გადასარჩენად, ერის გადასარჩენად და სული საცხონებლად და ღვთისადიდებლად. Мама Иоанне იყო არქიმანდრიტის ხარისხით მონასტრის წინამძღვარი, мама გიორგი მაკედონიაში იყო იღუმენის ხარისხით და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული პერიოდი იყო და ის რომ მაშინდელი მთავრობა არ წყალობდა, რა თქმა უნდა, სასულიერო პირებს და დევნიდან მამები აქ ვერანაირად ვერ აიძულნენ, რომ აქაურობა დაეტოვებინა. მოღვაწეობა ბეთანიაში მასთან ერთად განაგრძო ბერმა გიორგი მხეიძემ. დარჩენილი სიცოცხლე ღირსი მამები ერთად მსახურობდნენ. Мама Георги და мама Иоанне ბეთანიაში აი ამ ორსართულიან სახლში დასახლდნენ. Აქვე იყო მათი კელია, სადაც ცხოვრობდნენ. მოგვიანებით ღირსმა მამებმა ბოსტანის გააშენეს და ვენახი ჩაყარეს.
დაიწყეს სიმინდისა და ხორბლის მოყვანა, გაიჩინეს ძროხები და ფუტკარი, ნაკადულთან წისქვილიც კი გააკეთეს. Мама Георги физикурат ძალიან сусти იყო და ხშირად ავადმყოფობდა, ამიტომ სამუშაოების მთელი სიმძიმე мама Иоаннес დააწვა. Монастыри официалурат мокмедат аритвлебода. Архитектурис цеклат миичневдნენ. Ფერები მონასტრის საბინაო წიგნში დარაჯებად იყვნენ ჩაწერილი. Კულტურის სამინისტრო მათ ხელფასაც კი უხდიდა. სამაგიეროდ ტაძარში წირვალოცვაც აღესრულებოდა და ნათლობა ჯვრისწერაც. Ბევრჯერ მოუგზავნენ მარბიელები, რა ვიცი, ყაჩაღები საოცარ დღეში ამყოფებდნენ მათ და მიუხედავად ამისა, ბოლოს და ბოლოს ეს რაღაცა ფორმა ხო უნდა მიეცათ ახსნა, რომ ეს ორი ადამიანი ბერები მონასტერში ყოფილიყვნენ და როგორც ისტორიული ძეგლის მცველები, მუზეუმის მცველები, ისე გააფორმენ და ხელოვნების თვალსაჩინო კულტურის სამინისტრო და ხელფასაცხებელობდნენ, თოფიც მიცენ და რა თქმა უნდა ეს თოფი სიმბოლურად რომ მამებისთვის ეს არანაირად სახმარი არ იყო, მამები სრული მონასტრული ცხოვრებით ცხოვრობდნენ. ღირსი მამები ყოველთვის მკაცრად მარხულობდნენ, მაგრამ სტუმარს გაუმასპინძლებლად არ გაუშვებდნენ. ტაძრის წინ გამოჰქონდათ მაგიდა და კაკალს თაფლსა და ახალგამომწვარ პურს სთავაზობდნენ ბეთანიის ბავშვთა სახლის აღსასრდელებსა თუ ერისკაცებს. ომის დროს, როცა ყველა შიმშილობდა მამებს, ვინც არ უნდა სწვეოდათ, ყველას აპურებდნენ და შინაც ატანდნენ პროდუქტს. ხშირად ფულითაც უმართავდნენ ხელს და, რაც მთავარია, სულიერად აყენებდნენ ფეხზე რწმენა შერყეულ ქართველებს. მოღვაწეობდნენ, შრომობდნენ თავიანთი საარჩო საბადებელს, კი არა თავიანთი შრომით, არამედ მეზობლებს, აი მეზობელი სოფლები თუ ვინმეს უჭირდა, ყველას ეხმარებოდნენ და საოცარი აი სიყვარულითა და მოწყალებით ხასიათდება მათი მოღვაწეობა. აი არსებობს არქივში შთაბეჭდილებების წიგნი, რადგანაც მუზეუმში მუზეუმად იყო ეს გაფორმებული, იდო შთაბეჭდილების წიგნი, სადაც მონასტრელები წერდნენ თავიანთ შთაბეჭდილებას საქაურობაზე და ძალიან ბევრია აი მაშინდელი პარტიული ფუნქციონერები, ანკომკავშირების ჯგუფი რო ჩამოდის და გაოცებას, აღტაცებას ვერ მალავენ მამების მიმართ. Ам сакагалдеში დაცულია ბეთანიის მონასტრის დოკუმენტები და იქ მოღვაწე ბერების მიმოწერა. აქვე არის мама იოანე მაისურაძის ანდერძი, რომელიც მას დაუწერია პატრიარქ კალისტრატეს თანდასწრებით და სადაც ის აღწერს თავის საქმიანობას. ერთხელ ბეთანია სემინარიელმა ირაკლი ღუდუშაურმა მომავალმა კათოლიკოს პატრიარქმა მოილოცა. როცა мама იოანემ შეიტყო, რომ ახალგაზრდა მორწმუნე იყო და სასულიერო სემინარიაში სწავლობდა, გული აუჩუხდა და ტირილი დაიწყო. Мы сосуминеру со семинарии студенты, рассачамоведи, схеташи, схеташи мзандемода, архимандрите, Иоанне, да, ангела цакуртхева да мкитха шен винахаму да меутхари ру мевар студенти сасулиеро семинариса да ман сикаруниса го дайцго тирили тирили имитон ром масахари гона ру биле ахангаза ико Родовец шелпи вода сосудили в сердце.
Атасхрас, ормуцда чуидмет идлис, тормет ивлис, мама Иоанна гардаицвала. Марто дамтова давобулди, ошешчио да турме мама Георги мортмунебс. Ахткома дгес мама Георги мама Иоаннес саплавзе гасула да Христе ахсткао миулоцавс. Чешмарит адо аму уцахия саплавидан цминда Иоаннес. Мама Георгистан бери Габриэл ургебадзе дарча. Исем сахурэбо да тавис сулиер моцварс. Не посмотрим. Сикуару, Ромлис, когда гебле пиху. Тарамартом, когда гебле пиху, да, мотор, я ранец, все схлешивает, и то на ГТВД нам сикуару лисакрис. Саудсарерата, ахорцели, да, мюхета, тролли гаремос, мюхета, и мы сором, кагеба, арихо, матимо, вацаобиса, вераги, когда рукор сасулло пиребат. Мюхета, там иса, мати сикуару ли, майнс. Ерти киде тамада стуре белиарис и мисаром разнишнас еклесис узлевелеба, разнишнас атлис медитуннариалеба, разнишнас согадат ром олапери фисаганнавис олапери арис сицмедиста сикварулит сазутовс. Тавада знау роли традиции из Михедвит Георги Самхедро сасавлебел шеставлоб дамаграм. Русетис империяши карьерис гакетебис нацвлад эровнул мазраобаши монат илеобда. Ахалгазрда Георгим Бермонес нурит хоуребис кса айрчия. Перед митрополит Назари Сахуквецавс. Илья Чавчавадзис пирад мдивнадат умушавия. Ахлосит снобда миси дроис титмес хвала гамоченил пировнебас. Мама Георги сустичам телобискама монастерши шедаребит мсупуки самушаоебит. Футгрис молит да боснис да мушаоебит и одакавебули. Магали гамхтари да мудам цалши гамартули мама Георги упром кацри гахта таскетули. Ис хшира дават мгафов да маграм могац эоба арше уцгодия. Эдина пицарзе тависенакши хумалс самтарши царан тебда. Гамит перслоцулоб да мцире сазрдел сихебда. Хирси, мама Георги, да, хирси, мама Иоанне. Зен гахден, чуэн картулин, бермоназ нобис, ромитуэн уканаскнели мохиканеби. Мат, бедма аргуна, унзимеси, хвацли. Мат, тайан, зургзе гадаитанес, большевикури режими. Мы с гардером, если девни лебиюкон, девни лебиюкон, если и кердот, если мама Иоанне, мас молчия, а то он же опнада, и кац, что не сам сохарот, аршехта, если ты сулерит схореба, и кац шпотши молчия мас опнада. Мама Георги наглебат саубробда монастерши мосул халхтан даверц бавшоби бедавднен мама Иоаннес мсгавсат этамашат мастан ковалтвис цдилобден лоцвебис зебират савлет да тесиерик цевит гаехаребинат цминда мама. Иси шуятат гадиода монастридан, маграм майнц уцевда тбилишчи часула. Дедакалакши уамрави мревли хавда. Мачори сигнен тавробаши момсахуре патриотулат ганцгобили парули христианеби. Мати... Сахит Сакартулос от Залианди Дим Фаролеби, Залианди Дим Охеби, да, Исини Олтис, и он нам дали мамепи, мама Брюси Олт, Куши, когда Коля Мослос. Мама Иоаннес гардацვალების შემდგომ ის დიდ სქემაში აღიკვეცა და მისი სულიერი ძმის მსგავსად იოანე ეწოდა. მარტო დარჩენილ გიორგი იოანეს მთელი მონასტრის სიმძიმე დააწვადა, კიდევ უფრო შეურყია ისედაც სუსტი ჯანმრთელობა. Მის მოსავლელად ქალაქიდან ადიოდნენ მისი სულიერი შვილები. Მძიმე იყო მათი ღვაწლი, მათ ღირსეულად ატარეს თავისი ჯვარი. Ису гели ромелис бермуназновит мат дает кес зургзе, ребзе, да упалма да упасак идец исини шерац хеликнен цминданебат. Дрес исини чуэни меохни ариен упис синашен. Эк
ეკლესიის გადმოცემის მიხედვით მამა გიორგის ჰქონდა ღვთისმშობლის გამოცხადება. ოღონდ წმინდა ქალწულმა უტანელი ტკივილებისაგან გატანჯული მოწამე განკურნა. წმინდანს ასევე გამოეცხადა პირველ მოწამე თეკლა და ყურძნის მტევანი მიართვა ძღვნად. აღსასრულამდე რამდენიმე დღით ადრე მოძღვარი ქალაქში იმყოფებოდა, სადაც მას ანგელოზი გამოეცხადა. მოახლოებული აღსასრულია უწყადა უთხრა მონასტერში დალოდებოდა ამ ქვეყნიდან გასვლას. ეს სკელია, ზუსტად ის სკელია, სადაც მამა გიორგი ცხოვრობდა, მოღვაწეობდა და გადმოცემით აქ იყო ღვთისმშობლის გამოცხადება, როცა მამა გიორგი ავადმყოფობაში იყო, სნეულებაში იყო, მას ღვთისმშობელი გამოცხადა განკურნა. ეს ჩვენთვის ძალიან წმინდა და სათაყვანებელი ადგილია. თვითონ მამების ღვაწლი მთელ მონასტერს განსაკუთრებულად იგრძნობა და ამ კელიაშიდაც და კიდევ მიგეშობთ აქ შემოსვლით და მათი სიახლოვეს ვგრძნობთ და ეხლა მეტმეტეს რომ ამები ამასვენებული არიან ტაძარში არიან, ეს თითქოს გაცოცხლდა ის ურთიერთობა, რაც მამებს. ოღონდ ეხლა უფრო შეგნებული ფორმით, მაშინ ჩვენ ერთს არ ესმოდა მამების ღვაწლი, მამების ფასი და მოდიოდნენ როგორც ტურისტული ადგილას, როგორც ისტორიულ ძეგლს მუზეუმში და მამებისგან მიდოცებოდნენ, რა თქმა უნდა.
ხშირად ერთდროულად მოხდა ღირსიმამების იოანეს და გიორგი ბეთანილების და ღირსიმამა გაბრიელ სალოსის ნაწილების აღმოყვანება და ეს დღეები საქართველოსთვის მართლმადიდებლობის ზეიმად იქცა და ერთი სამთავროში იყო დაკრძალული, ის ორნი ბეთანიიდან არიან და ამ მხრივაც მე ვუკავშირებ ბეთანიის და სამთავროს ერთობლივ ერთიან აი სულიერ კავშირს ამაშიდაც ვხედავ რომ დღეს ის რაც საქართველოში ხდება ამ ორი მონასტრიდან წამოვიდა და სულიერ საქართველოს მოეფინა ეს სიხარული. Წელი იყო. Мама იოანე გიორგის სულიერი შვილი ფერი გაბრიელი დედაქალაქში იყო საქმეზე გასული. Როცა უეცრად იგრძნო რომ აუცილებლად უნდა დაბრუნებულიყო ბეთანიაში. Машинვე მონასტერს მიაშურა. დიდება უფალს შეისმინა დედაღვთისმჩემი ვედრება. Წარმოთქვა მოძღვარმა мама გაბრიელის დანახვაზე. რაღაც უჩვეულოდ ეჭირა თავი. ყველაფერი ახალი დასუფთა ჩაეცვა თითქოს დღესასწაულისთვის ემზადებაო. Мале цавало утквамс габриелისთვის თუმცა შეულით მივდივარ სულით ყოველთვის აქვეკნები ბეთანიას არასოდეს მივატოვებო ბოლოს თხოვარი ტურკია აღესრულებინა და ეზიარებინა შეიძლება თვათი მოცვა შეიძლება თვათი უსწრება გვერდმა რაღი მოცვით გამთლია საქართველო გვერდმა მათი მოცვით Пане Дабинрубо, Сабхазе, Тида Сабачабу. Весма мати лоцвит. Шедми до сода ди чедми, невси ти да уде млети. Да мовцес. Гули, вовели, да мовцколи. 12 სექტემბრის შუა ღამე იდგა. 3 საათი სრულდებოდა. მაშინ 75 წლის გარდაიცვალა. უკანასკნელ გზაზე მოხუცი მოძღვარი მღვდელ მონაზონმა, შემდგომში არქიმანდრიტმა გაბრიელ ურგებაძემ გააცილა. ეკლესიამ мама იოანე და мама გიორგი წმინდანებად შერაცხა და მათი ხსენების დღედ 21 სექტემბერი დააწესა.